Ურალში საბავშვო ბაღში ერთ-ერთ აღსაზრდელს ტანსაცმლის ჭარა დაეცა. ინციდენტი იმ დროს მოხდა, როცა საბავშვო ბაღის მასწავლებლები ურალში ჩასულ საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრაზე იმყოფებოდნენ. მიხეილ სარკაშვილი ამ დროს მოსახლეობას ურალის განვითარების გეგმას აცნობდა, ლუკა ქილიფთარის სასწრაფო დახმარების მანქანამ საავადმყოფოში გადაიყვანა. მშობლები ინციდენტს მასწავლებლის უპასუხისმგებლობით ხსნიან. 4 წლის ლუკა ქილიფთარს ექიმებმა წოლითი რეჟიმი დაუნიშნეს. ურეკის საბავშვო ბაღიდან ლუკას სახლში წასასროლად ემზადებოდა, როცა ტანსაცმლის კარადა დაეცა. პატარა ექიმებმა ქალატვინის დახურული ტრავმის დიაგნოზი დაუსვეს. მარჯვენა მხარეს აქვს ყურის უკან მოტეხილობა, ძვლის მოტეხილობა, აი თვალის ქვევით აქვს ჭრილობა და იგივე მოტეხილობა. Ოჯახი მომხდარზე პასუხისმგებლობას ბაღის თანამშრომლებს აკისრებს. ბები ამბობს, რომ ბაღის მასწავლებლები პრეზიდენტთან შეხვედრაზე იმყოფებოდნენ და ბავშვები უყურადღებოდ დატოვეს. იკითხე მასწავლებლები სად იყვნენ, ამ ბევრი არიან თანამშრომლები. მიტინგზე წაბძანებულან. რადგან სააკაშვილს შეხვედროდა და ამდენი ბავშვი მაგათ ანაბარა უნდა ყოფილიყო დაცულ ბავშვები. იმის მაგი რომ ბავშვები დაეცვა, დამპალი კარადებიაც ყვია იქადა. ბავშვი ავიდა კარადაზე. ბავშვობას ვერ დაარტყმებ. მასწავლებლების განმარტებით ინციდენტი პრეზიდენტის ვიზიტთან არაფერ შუაშია. ისინი ამტკიცებენ, რომ აღმზრდელთა მეორე ცვლა ამ დროს ბაღში იმყოფებოდა. ბავშვის ბიცოლა, თვითონ დედამისი და კიდე მეზობელი ერთად მიდიან ხოლმე და ელოდებოდა მე ხა მათესაც ავაყენებო და ქუდიზე გამოაგზავნა ბავშვი და უკვე ხმარო გავიგეთ. ჩემი მეუღლე საბჭიში კარტან იყო, ველოდებოდა ჩვენ და იმან დაინახა რომ გადმოვარდა ეს კარა და მოვიდა ავაყენებ ბავშვს და უპატრონებს და მე წაიყვანეს. ლუკა ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. მას გამოკვლევები ხელმეორედ 10 დღეში უნდა ჩაუტარდეს.